radical reform of law enforcement, and we've heard a lot about government used force. The second new strategy which should fit to this, I'm speaking here about gender and transparency. ჩვენ დღეს გვაქვს პატივი ჩემი თაობის სახელმწიფო მოხელებს, რომ ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი უცხოელი ექსპერტების, ისეთის როგორიც არის ფრანსის ფუკუიამა, მისი მონაწილეობით განვიხილოს ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რაც არის თანამედროვე სახელმწიფოს ჩამოყალიბება. ჩვენთვის თანამედროვე სახელმწიფოს შექმნა არის ყველაზე აქტუალური თემა დღეს ქართველებისთვის, რადგან სწორედ ამაზე მუშაობს დამოუკიდებლობის შემდეგ ქართველი ერი, რომ შექმნას თანამედროვე სახელმწიფო. ჩვენი მთავრობა ამ მხრივ, მე ამაყად შემიძლია ვთქვა, არის ის მთავრობა, რომელმაც თითქმის ორ წელიწადში მასშტაბური რეფორმები გაატარა და ჩაატარა იმისთვის, რომ ჩვენ ერთ დღეს შევძლოთ მომავალ თაობებს ამაყად შევხედოთ თვალებში და არ შეგრცხვეს. და ჩემი ნაწილი ეხება იმას, რაც არის საკანონმდებლო ცვლილებები, სისხლის სამართლის რეფორმა, ადამიანის უფლებების სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, რომელზეც იუსტიციის სამინისტრომ ძალიან ბევრი იმუშავა, და ზოგადად დაცული მოქალაქე, თავისუფალი მოქალაქე, რომელიც კომფორტულად გრძნობს საკუთარ სახელმწიფოში თავს და ეამაყება საკუთარი მოქალაქეობა. აი, ეს არის მოკლედ თანამედროვე სახელმწიფო და ამ სახელმწიფოს შექმნაში ჩვენი სამინისტრო საკმარისად დიდ როლს ასრულებს იმისთვის, რომ მე შევძლო ჩვენ სტუმრებს ყველაფრის ამის შესახებ ვესაუბრო.